ვერ ვყიდულობთ ახლა თვირიანი, ახლა ყველი 22 ლარი ღირს და ხორცი კიდე როგორი თბილია ქათამი. აი ასეთ რაღაცებს რა თქმა უნდა ვერ ვყიდულობთ პენსიით. დიანა ლორთქიფანიძე, 84 წლის პენსიონერი, სოციალურად დაუცველთა ბარგაში ვარ. პენსია რა, ეხლა მოგვემატა ვითომ რაღაცა გახდა 495 გახდა. ნუ რა ვქნათ ეხლა, ვერ ვყიდულობთ ახლა თვირიანი, ახლა ყველი 22 ლარი ღირს და ხორცი კიდე როგორი თბილია ქათამი. აი ასეთ რაღაცებს რა თქმა უნდა ვერ ვყიდულობთ პენსიით. რო გახვიდე და ცოტა რამე იყიდო, სულ რომ ძალიან ეცადო რომ ნაკლებ ფასი არ გამოდის. ხო. არ გამოდის. აი რაღაცა რო შემოიტანო საჭმელი, არ ვიცი რა, 30 ლარი და ისინი გინდა რომ ცოტა რაღაცა, აბა როგორ მთელი თვე რანაირად უნდა ვეღოს პენსია. აქ სასადილოში ვერ გავდიოდი, აბა რომ ვერ გავდივარ გარეთ და ამოგვერეს სიმიდან. უი. ხო. შეღავათი იყო ცოტა მაინც რაღაცა, კი არა. მენატერობა რომ გავდიოდი გარეთ, რა თქმა უნდა და რაღაცა მაგალითად რომ მე თვითონ ვიყიდო რაღაცა. არ გამოგილიოთ ღმერთმა რანიკა. სიკეთე, სიყვარული, სიხარული, რა ვიცი, ყველაფერი კაი რანიკა. მადლობა დედი.